მოგესალმებით. მივესალმები GDS-ის ტელემაყურებელს და შევახსენებ, რომ დღეიდან ყოველ ოთხ შაბათს საღამოს 10 საათზე GDS-ის პირდაპირ ეთერში მეგა შოუ ერთი ერთში მესამე სეზონს იწყებს. Მე ახლა ვიმყოფები იმ საოცარ სტუდიაში საგრიმიოროში, საიდანაც უკვე მონაწილეები გარდასახულები მიდიან უკვე სცენისკენ. მოგესალმებით სოფო, როგორც ვიცი უკვე დაწყებულია მუშაობა, უკვე დიდი ხანია მუშაობა დაწყებულია იმისთვის, რომ მონაწილეები სრულყოფილად გარდაისახონ. Სულ რამდენიმე საათი რჩება კონკურსის პირველი ლაივის დაწყებამდე და რა ხდება ახლა საგრიმიოროში, რა პროცესი მიმდინარეობს? Am tuta sagrimioroshi nuka unda gardaisakhos meraya kerit. Am shemtkhovashi ukve erti etapi gavlili gvak. Nukam tavisi khelit daizro breketebi imis gamo rom gardasakhvashi kbilebits dakhmareboda da am tuta ukve gaqetebuli aks es arastandartulat rogorc protezi ashe vtkvat kbilebi meraya keris. Nuka rogori ganqoba gak? ძალიან მაგარი. Და მე ვიცი რაღაცა კბილები გაქვს შეცვლილი, ხედავ ხო? აი. Ну, ჩემ კბილებთან შედარებით ძალიან დიდი არის ეს და მხოლოდ ლაპარაკის მომენტი მიჭირს და სიმღერის არა. ნერვიულობ ისე? არა. წარმატებულ პირველ ლაივს გისურვებ. სოფო, შენთან მაქვს კიდევ ერთი კითხვა. რა დრო ჭირდება იმისთვის მონაწილეს, რომ სრულიად გარდაისახოს თავის გმირში? აი, საკმაოდ შემატევადია, როგორც ჩვენთვის, ასევე მონაწილისთვის, იმიტომ რომ როდესაც სკეჩდება მიკრო, თქვათ ამ სილიკონის დეტალების ნიღბის, მაშინ 3 საათი ყველა ვარიანტი ჭირდება თავის პარიკიანად და საერთო ჯამში გარდასახვისთვის და დასახატად არანაკლები დრო, ნუ საერთო ჯამში გამოდის რომ 2 საათში მზად უნდა იყოს. კარგი, დიდი მადლობა. მე წარმატებულ პირველ ლაივ კონცერტს გისურვებთ ყველას. მაყურებელს მე ვეთქვი რომ უკვე მესმის მუსიკის სარეპეტიციოდან, ამიტომ ჩვენ გავემართებით სარეპეტიციოში და უკვე კონკურსანტებთან ერთად დაგიბრუნდებით სულ რამდენიმე წუთში. მე ჩამოვედი უკვე სცენაზე კონკურსანტებთან ერთად ვარ უკვე და ვინც ახლა შემოგვიერთდა იმ ტელემაყურებელს შევახსენებ, რომ დღეიდან ყოველ 4 შაბათს საღამოს 10 საათზე GDS-ის პირდაპირ ეთერში მეგა შოუ ერთი ერთში მესამე სეზონს იწყებს. 8 კონკურსანტი 10 კვირის განმავლობაში გრანდიოზულ შოუს გვპირდება. თუ ვინ გადავა ფინალში, ეს თქვენზე ტელემაყურებელზეა დამოკიდებული. მოდით ახლა გავესაუბროთ ჩვენს კონკურსანტებს, როგორი განწყობა აქვთ. მოგესალმებით, გისურვებთ ყველას წარმატებულ პირველ ლაივ კონცერტს. საომე, მოდი შენგან დავიწყოთ. შენ არაერთ კონკურსში მიგიღია მონაწილეობა. ეს შენთვის პირველი არ არის, ერთ-ერთ კონკურსში გამარჯვებულიც კი გახდი. როგორ ფიქრობ, ერთ-ერთი იქნება ის კონკურსი, რომელიც გამარჯვებას მოგიტანს? არ ვიცი, ჩემი სურვილია პირველ რიგში ის, რომ ყველა ჩემი ნომერი იყოს მაყურებლისთვის საინტერესო და დამამახსოვრებელი და აი რომ ელოდებოდნენ ყოველ 4 შაბათს თუ რას გავაკეთებ მე, თორე აი გამარჯვება, რა თქმა უნდა, ყველა სურვილია გამარჯვება, მაგრამ ნუ ჩემი ყველაზე დიდ მნიშვნელობა აქვს ჩემთვის ის, რომ რაც შეიძლება მაპატიეთ აი ამ ყველაფრისთვის. Но რაც შეიძლება საინტერესო იყოს ყველა ჩემი გამოსვლა და მე ვიყო ჩემი თავით კმაყოფილი, იმიტომ რომ ეს პროექტი არის ყველასგან განსხვავებული, ყველაზე საინტერესო ვფიქრობ და ყოველთვის სხვადასხვანაირი ყოველ 4 შაბათს, ამიტომ ველოდები განსაკუთრებული. როგორც მე ვიცი, შენი ქმარი აქტიურად არის ჩართული ამ პროცესში და სოციალური ქსელი, ასე ვთქვა, შეიძლება ვთქვა, რომ აიკლო კიდევაც. როგორ ფიქრობ, ეხლა უწფელად გითხარი, შენ უფრო ნერვიულობ თუ შენი ქმარი? მე მგონი რომ არა, მეც ნერვიულობ, საკმაოდ ნერვიულობ, იმიტომ რომ ბევრი სხვა ფაქტორია გარდა იმისა, რომ კარგად უნდა იმღერო. აბსოლუტურად სხვა სტრუქტურა, სხვა კონკურსებისგან განსხვავებული, მაგრამ ხო ის ნერვიულობს, იმიტომ რომ პირველად ჩაება ესე ქარცეცხლში კონკურსების და ხო, აი ესე უნდა რომ მე არ ვიფიქრო იმაზე, რაც ჩემზე არ არის დამოკიდებული. უნდა რომ ეს ყველაფერი მომაცილოს და მე ვიყო ორიენტირებული სიმღერაზე და ჩემს ნომერზე. კარგი, მე წარმატებას გისურვებ. გოგა, მოდი გადმოვალ შენთან. მე როგორც ვიცი, შენ ხარ მსახიობი. ალბათ არ უნდა გაგიჭირდეს ამა თუ იმ როლის მორგება. თუ ყავს საოცნებო გმირი, რომლის გარდასახვაზეც გიოცნებია? მოგესალმებით პირველ რიგში. კი, ყავს. Ну, ძალიან მომწონს ჯოკოკერი. გამომდინარე იქიდან, რომ ვიზუალი, თავის ქცევა სცენაზე, ხმის ტემბრი, აკეთა გამომდინარე, ძალიან მინდა რომ რა ვიცი, თუ შემხვდება, გამიხარდება ძალიან. მოდი, ახლა მაყურებელს GDS შუადღის ერთეში ექსკლუზიურად გავანდოთ. ვინ იქნები დღეს შენ? დღეს ვიქნები რომარცხილაძე. წარმატებას გისურვებ შენც ასევე. ლიზა, შენ ხარ ამ პროექტის ყველაზე პატარა მონაწილე, თუ არ ვცდები, მაგრამ ძალიან დიდი ვოკალური მონაცემებით. რა იქნება შენთვის ყველაზე რთული?
ყველაზე რთული ალბათ ის რომ ამხელა ასეთ მასშტაბურ კონკურსში იყო და იცოდე რომ გიყურებს მთელი ქვეყანა და შენ უნდა მოახდინო ძალიან მაგარი გარდასახვა. და ვინ იქნება შენი ყველაზე დიდი გულშემატკივარი, როგორ ფიქრობ და რა სპირდები შენ გულშემატკივრებს? ალბათ ყველაზე დიდი გულშემატკივარი იქნება დედა და ჩემ გულშემატკივრებს პირდები რომ რასაც ელოდებიან იმას 100%-ით გავუმართლებ. აუცილებლად მეც მჯერ არ 100%-ით გაამართლებ ყველას მოთხოვნებს. ზურა, გადმოვიდეთ, მოდი შენთან. შენთვის ახლა პოპი, მე როგორც ვიცი, უცოტა უცხოა, ხომ? კი. აი, მე როგორ გაართმევ თავს პროცესში, ან კონკურსის პროცესში, რომ მოგიწევს პოპის შესრულება და რა არის შენთვის ყველაზე რთული ამ პროცესში? რატო გადაწყვეტე მონაწილეობის მიღება? მე უბრალოდ გავიხსენე, რომ მსახიობი ვარ და პოპი იქნება, როკი იქნება, თუ ნებისმიერი ჟანრი. მუსიკა რა და შოუა და ძალიან მაგარი მონაწილეები არიან, ძალიან კარგად კეთდება ყველაფერი. და მეც ჯეიმს საუკეთესოს დავდებ და შევძლებ, რომ ყველაფერი იყოს კარგი. აუცილებლად გამოგივა ყველაფერი ძალიან კარგად, მე წარმატებებს გისურვებ. ნინი, მოდი გადმოვიდეთ შენთან. შენც არაერთ კონკურსში გაქვს მონაწილეობა მიღებული. როგორ ფიქრობ? როგორ ფიქრობ, ერთი ერთში არის ის კონკურსი, რომელიც კიდევ ერთ წარმატებას მოგიტანს? იცი რა, მე თავიდანვე აღნიშნეს, რომ ერთი ერთში არის კონკურსი, სადაც ვისწავლი ბევრ რაღაცას და ანუ It's a new dawn, it's a new day, it's a new life. იორგი, ძალიან კარგად გამოგდის, კიდე შენც წარმატებას გისურვებ, რა თქმა უნდა. ბრავო. სალის ნინიკ, მოდი ისევ შენთან, ესე იგი ერთი ერთში იქნება ის კონკურსი, რომელიც წარმატებას მოგიტანს. დრო, აი თუნდაც პედაგოგი ღრუბელივით ვისრუტავ, რასაც პედაგოგები მეუბნებიან და გამომატკება და ალბათ სცენაზეც გავაკეთებ მაქსიმუმს. შემეცდები ყოველ შემთხვევაში. მადლობა. თემო, შენ ვისკანში გინდა ყველაზე მეტად შეძრომა? ყავს ვინმე საოცნებო ადამიანი, ვისკანშიც გინდა რომ შეძრე? არ ძალიან ბევრია, ხა ეს ერთს ვერ ვიტყვი და ორს. თუმცა იმედია რომ ლოტოტრონი გამიღიმებს და იმ გარკვეულ ადამიანთა ჯგუფს, ვინ ძალიან მომწონს, მომანიჭებს ამ სიამოვნებას და მეც მექნება რომ შანსი იმის რომ რაღაცად განვიცადო, რას ნიშნავს თუნდაც ტომი ორკობა ან თუნდაც მიკ ჯაგერობა, ან არ ვიცი რა, ძალიან ბევრია ასე. კონკურსის მსვლელობის განმავლობაში აუცილებლად მოგიწევს ქალის როლის მორგება ალბათ. როგორ ფიქრობ, გამოგივა? როლის მორგება უფრო გამომივა ვიდრე ქალის ტყავში შეძრომა. ნახოთ, არ ვიცი ჯერჯერობით რა იქნება, როგორ იქნება, რა მიმედი მაქვს რომ რაღაცებს გავარჩევ თავს. კარგით, მე ყველას წარმატებულ პირდაპირ პირველ ლაივ კონკურს გისურვებ. მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენე რომ დღეს 4 შაბათ საღამოს 10 საათზე აუცილებლად უნდა გადმორთონ GDS-ზე, რადგან მეგა შოუ ერთი ერთში მესამე სეზონს იწყებს.